სიმღერით ჩემო მხარ დამჭერებო გამხნევებთ და გემშვიდობებით ქვეყნის მომავალს ჩემი ფული ვარჩიე მივდივარ ნუ და მელოდებით მეტირებენ გული მაქსაჩუ ხებული მიმაგდე მეგამ დიდრებული მეტავრე ვყო მეშეს მიმაცი ხმარულს გზოდები მაქსაზვითებული ომი არ ქსურს შვიდობა გვინდა ეს ნარატივი რატომ გაცხავთან არ გაგვივიდა დადანერებიც ყველგან გვაქვს გაკრული მაგრამ მეოთხე დარჭამეს გეგმა მზაკრული არჩევანი არის ძალიან დამხლელი რას მირჩევთ გუჩი თუ შანელი ეს დამარცხება ძალიან რო არ შეგვეტყოს ეს ქალი რა ვასულ ჩერჩეტობს აზრზე მოდით დავიცვათ ხმები თორე პრო რუსული ზალამგონი მარტო მერჩები ეს ოცნება ქართული კეფაზე მიქნება მოკარგული რა სიყვარული რა ოცნება ქართული თავარია ფული რომ კონდეს დაცული და სანქციებთან არ კონდეს რამე შეხება მარტო მე ne daurat me khiben darchen aksus darchen aksus tsasla argwinda tsasla argwinda chveshi khom ukve araperi agar darchatsminda gavertiandet modi qvela natsia ფუფუნება ხომ არის ჩვენი ინსპირაცია ოცნებები წაიღო კარმა უცაბედად ჩამოკრა ჩვენი სახლში წასვლის ძარმა დასიყვარული ეს ოცნება ქართული გულის ფიცერზე მეკნედა მოკარგული ვიცი უბიძინე დრამა კეთო რავქნა ჩემთვის ზე ჩაესვენა სიყვარული ჩაქრა მერე რატო რუსეთზე გაგვათხოვებს გამოსტილიკაცია და უკეთესად გვაცხოვრებს აპკები და დავრუნდები დედოფლის ხაროში საკაიფო სახლი კი მაქვს ოტაკოჩ ხაროში თოდებს მოვინანიებ და გავეხვევი ჯვალოში ვირიანი საეთი და ლარიანი კალოშით ჩაგვაჩოჩე ცა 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 რუსეთში წავედი ცა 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 წავედი ჩვენ
გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.